წინა ვიდეოში ჩვენ ვისაუბრეთ ეგრეთ წოდებულ ექსტრემუმის წერტილებზე, ვახსენეთ ფუნქციის აბსოლუტური მინიმუმი, ფუნქციის აბსოლუტური მაქსიმუმი და შეგვიძლია ეს ყველაფერი მოვარგოთ ბუნებრივია ჩვენს აი ამ ფუნქციასაც, მაგრამ ამ ვიდეოში კიდევ უნდა ვისაუბროთ დამატებით ახალ ფრაზაზე, რომელსაც ჰქვია ფუნქციის კრიტიკული წერტილები და ეს ტერმინი აუცილებლად ექსტრემუმის წერტილებთან ერთად უნდა აიხსნას, იმიტომ რომ არიან მონათესავე ფრაზები, ამიტომ აუცილებელია მათი წოდება. ესე იგი, მოცემული გვაქვს მრუდი ფუნქცია, რომელიც საკმაოდ ვარიაციულად მოძრაობს და უნდა ვახსენოთ, რომ აქ არ მთავრდება მოკლედ ეს ფუნქცია. უბრალოდ ეს ინტერვალი მაქვს აღებული, მაგრამ შეგვიძლია მივიჩნიოთ, რომ აი ეს მინუს მინუს x-ები და მინუს y-ები ბუნებრივია მიდიან დაბლა და დაბლა. ანუ ეს იკლებს უსასრულოდ, როცა x-ი მიდის მინუს უსასრულობაში, როცა x-ი მიისწრაფვის მინუს უსასრულობისკენ, ბუნებრივია y-ებიც მიისწრაფვის მინუს უსასრულობისკენ. და უბრალოდ იგივე ხდება მაშინ, როცა x-ი მისწრაფვის პლუს უსასრულობისკენ, ანუ ამ შემთხვევაშიც ბუნებრივია y-ები უსასრულოდ იკლებენ და უსასრულოდ მცირე მნიშვნელობებს იღებენ. ანუ ფაქტობრივად მინუს უსასრულოდ დიდ მნიშვნელობებს. აქედან გამომდინარე, მოდი გავიხსენოთ რა იყო ფუნქციის ექსტრემუმის წერტილები და ვახსენოთ ეგრეთ წოდებული აბსოლუტური მინიმუმი და აბსოლუტური მაქსიმუმი. აი სიტყვაზე დავწერა ეგერ, რომ მაინტერესებს აბსოლუტური მაქსიმუმი. გაგუჩინე თუ არა აბსოლუტური მაქსიმუმი აი ამ ფუნქციაში. ანუ მე არ მაინტერესებს ზუსტი y-ები და ზუსტი x-ები, უბრალოდ ფუნქციაზე რომ ვაჩვენოთ წერტილით, ბუნებრივია ლოგიკურად ვაჩვენოთ აი ამ წერტილს. გამომდინარე იქიდან, რომ ეს ბორცვი იზრდება, ანუ y-ი ნელა იზრდება, იზრდება და ამის შემდეგ ის იწყებს კლებას. ბუნებრივია ის შემდეგ კიდევ იზრდება, მაგრამ არასოდეს არ აღემატება აი ამ რაღაცა f x ნულ მნიშვნელობას არასოდეს არ სცდება მოცემული ფუნქციის მნიშვნელობათა სიმრავლე. ის ბუნებრივია მოდის მინუს უსასრულობიდან, მაგრამ f x ნულს არასოდეს ვერ გასცდება. ანუ ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული აბსოლუტური მაქსიმუმი და მოდი ამას შემოკლებით დავაწერ, რომ ეს გახლავთ აბსოლუტური მაქსიმუმის წერტილი. და მოდი ამ x დავაწეროთ რაღაცა x ნულ წერტილი და ბუნებრივია გვექნება აგეთ მისი საპასუხო f x ნულისა. აქედან გამომდინარე, ფუნქციაზე ჩვენ ვიპოვეთ ეგრეთ წოდებული აბსოლუტური მაქსიმალური წერტილი, მაქსიმალური მნიშვნელობა, რომელსაც იძენს ფუნქცია. მაგრამ შეგვიძლია თუ არა, ან მოდი აქ დავაწერ, აბსოლუტური მაქსიმუმი ბუნებრივია არის fx ნულში. ანუ fx ნულს ვერასოდეს ვერ ავსებს. აი აქ ამ y-ისთვის ფუნქცია განუსაზღვრელია, ამ y-ისთვის ფუნქცია განუსაზღვრელია და ასე შემდეგ. მაგრამ მოდი ვნახოთ რა ხდება აბსოლუტურ მინიმუმში. რომელსაც დავწერ აუცილებლად, რომელიმე სხვა ფერით, აბსოლუტური მინიმუმი. მაგრამ თუ დააკვირდებოდით, მე მგონი შეუძლებელია ამ ყველაფერს განსაზღვრა. არაკომფორტული არის. გამომდინარე იქიდან, რომ ფუნქცია მიისწრაფვის მინუს უსასრულობისკენ, როდესაც x მიისწრაფვის მინუს უსასრულობისკენ და როცა x მიისწრაფვის პლუს უსასრულობისკენ, ამ დროსაც ბუნებრივია ფუნქცია მიისწრაფვის მინუს უსასრულობისკენ. ამიტომ მე ვერ ვიტყვი დანამდვილობით, რომელი y არის ყველაზე მინიმალური. აი აქ რო ავიღო სადღაც მინუს მილიონი. ბუნებრივია მასზე მცირე მნიშვნელობასაც ვიპოვი მინუს მილიონ ერთ წერტილში. და მინუს მილიონ ერთზე უფრო მცირე მნიშვნელობას ვიპოვი მინუს მილიონ ორ წერტილში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს მომენტი და ეს პროცესი არასოდეს არ დამთავრდება. აქედან გამომდინარე, ფუნქციის აბსოლუტური მინიმუმი სამწუხაროდ არის განუსაზღვრელი და ესეც უნდა დაიწეროს. ანუ არ ნიშნავს იმას, რომ მე ვერანაირი ინფორმაციას ვერ მოვიძიებ აბსოლუტურ მინიმუმზე. რა თქმა უნდა, ინფორმაცია ისიც, რომ ფუნქციის აბსოლუტური მინიმუმი არის განუსაზღვრელი, აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ფუნქციის აბსოლუტური მინიმუმი არის განუსაზღვრელი. აქედან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა აღვწერეთ ფუნქცია თავისი ექსტრემუმებით. ნახეთ, რომ მას გააჩნია აბსოლუტური მაქსიმუმი, ნახეთ, რომ მას არ გააჩნია აბსოლუტური მინიმუმი, მაგრამ ესეთ ტერმინებს უნდა გავიცნოთ. ეს არის აბსოლუტური მაქსიმუმი, მას ხაზი უნდა გავუსვათ აუცილებლად. საუბარი აბსოლუტურ მაქსიმუმზე, საუბარი აბსოლუტურ მინიმუმზე, მაგრამ რა ხდება მაშინ, როცა საუბარი გვაქვს ეგრეთ წოდებულ ადგილობრივ მაქსიმუმზე და ადგილობრივ მინიმუმზე? ეს არ ნიშნავს ბუნებრივი აბსოლუტურს, ამიტომ დავწერ, რომ საუბარი მაქვს ცოტა განსხვავებულ ტერმინზე. ეს არის ადგილობრივი მაქსიმუმი და ბუნებრივია საუბარი მაქვს ასევე ადგილობრივ, ესე იგი, ადგილობრივი მინიმუმი. ბუნებრივია, ანუ თავისი ტერმინით შეიძლება მიხვდეთ, რას გულისხმობს ადგილობრივი მაქსიმუმი და მინიმუმი. ანუ აქ საუბარი არ ამაკ მინუს უსასრულობიდან პლუს უსასრულობამდე გადაჭიმულ ფუნქციაზე,
როგორც აბსოლუტურ მაქსიმუმში და აბსოლუტურ მინიმუმში, არამედ უბრალოდ აი სიტყვაზე, რაღაც აი ამ x-ის გარშემო შემოგარენში, აი ინტერვალზე. აი დავუშვათ ესეთი რაღაცა რომ თუ განვიხილავ აი ამ წერტილს მოცემული მრუდის დასასრულს და თუ ვიტყვი რომ აი ეს არის x1 რომელიც არის ადგილობრივი მინიმუმი, ეს იმას ნიშნავს რომ x1 არის ყველაზე მცირე მნიშვნელობის მომცემი, აი აგერ ყველაზე მცირე რაღაცა f x1-ის მომცემი ხოლმე მის შემოგარენში, მაგრამ არა მაინც და მაინც მინუს უსასრულობიდან პლუს უსასრულობამდე შუალედში. ამიტომ ამ წერტილს ეწოდება არა აბსოლუტური მაქსიმუმი, ან აბსოლუტური მინიმუმი, არამედ ადგილობრივი მინიმუმი. გამომდინარე იქიდან, რომ x1 გვაძლევს ყველაზე მცირე fx1 მნიშვნელობას ხოლმე მის ახლობელ შემოგარენში და არა მთლიან განსაზღვრულ არეზე. ეს კიდევ ერთხელ უნდა ვახსოვროთ. ამიტომ გაგვეჩნია, რა თქმა უნდა, არ გაგვეჩნია აბსოლუტური მინიმუმი, მაგრამ გაგვეჩნია ადგილობრივი მინიმუმი და შეიძლება რამოდენიმეს გააჩნდეს ეს ფუნქციას, გააჩნია ბუნებრივი აი ამ შემოგარენს. შეიძლება სხვა შემოგარენზე, სხვა ინტერვალზე, სხვა მცირე აი ესეთ პატარა დანაწევრებულ ინტერვალზე კიდევ გაგვაჩნდეს ადგილობრივი მინიმუმი. ამიტომ ერთ-ერთი ამ შემთხვევაში ბუნებრივი მე არ ვიცი ფუნქცია რას აკეთებს პლუს უსასრულობაში, მაგრამ მივიჩნიეთ რომ ის ეშვება დაბლა და არასოდეს არ იზრდება. აქედან გამომდინარე გაგვაჩნია მხოლოდ ერთი ადგილობრივი მინიმუმი, რომელიც არის, რომელსაც ფუნქცია იძენს x1 წერტილში და ეს არის fx1. შეიძლება ცოტა რთულად ჟღერს, ბუნებრივი ავაღიარებ, მაგრამ ზოგადად ეს ყველაფერი არის ძალიან დილეტანტური ჯერჯერობით, ამ ყველაფერს დაუბრუნდებით უფრო ვრცლად შემდეგ ვიდეოებში. ხოლო რაც შეეხება ადგილობრივ მაქსიმუმს, შეგიძლიათ ვიდეო დააპაუზოთ და დამოუკიდებლად სცადოთ ამ ყველაფრის პოვნა, მაგრამ მე ვერ ვთქვენ, უნდა ვაჩვენო აი ეს წვერო, ეს თის წვერო, რომელიც აი სიტყვაზე აქ თუ მაქვს x2, ბუნებრივი ეს მაძლევს შესაბამის f x2-ს. მაგრამ x2-ის შემოგარენში და x2-ის გარშემო მიღდავ ძალიან მცირე ინტერვალში ბუნებრივია შესაბამისი fx2 არის ყველაზე დიდი, არის უდიდესი მნიშვნელობის მომცემი. აი განიხილოთ ეს ინტერვალი. სად იძენს ფუნქცია და უშოთ fx2-ზე მეტ მნიშვნელობას არსად. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ფუნქციას მთლიან განსაზღვრის არეზე არ გააჩნია fx2-ზე მაღალი მნიშვნელობა. ბუნებრივია მას გააჩნია აბსოლუტური მაქსიმუმი, რომელიც ბევრად მეტია fx2-ზე და ეს გახალთ fx0. მაგრამ თუ ეს ყველაფერი განხილულია მხოლოდ x2-ის გარშემო პატარა შუალედის ჭრილში, ანუ აქედან აქამდე ინტერვალში, ბუნებრივია მე ვერ ვიპოვი fx2-ზე მაღალ მნიშვნელობას. სწორედ ამიტომ ქვია ამ ყველაფერს ადგილობრივი მაქსიმუმი. ანუ ესეც გახლავთ ადგილობრივი მაქსიმუმი და ბუნებრივი ადგილობრივი მაქსიმუმი ხდება fx2-ში. თუმცა ანუ აქ ეს ფუნქცია ისე მაგ დახატული რომ სხვა მეტი ესეთი სახასიათო წერტილები არ მაქვს, ესე იგი შემიძლია ვიპოვო აბსოლუტური მაქსიმუმი, ვერ ვიპოვო სამწუხაროდ აბსოლუტური მინიმუმი, იმის გამო რომ უსასრულობაში წავიდა ჩემი ფუნქცია, მაგრამ ვიპოვე აი ასე მცირე ინტერვალებში ადგილობრივი მინიმუმი და ადგილობრივი მაქსიმუმი. ამიტომ ეს არის საკმაოდ სუსტი ტერმინები გახლავთ, მაგრამ ბუნებრივია მასზე ბევრად ძლიერი ტერმინები არიან აბსოლუტური მაქსიმუმი და მინიმუმი. მაგრამ ასევე მაინტერესებს ერთი რამ. მოცემო წერტილებში, რომელიც ესე ბუნებრივია, რომ სახასიათო წერტილები არის ფუნქციაში ყველაზე ყურადღება მისაქცევი წერტილებია. აქედან გამომდინარე მაინტერესებს ერთი რამ. მოცემულ წერტილებისთვის რისი ტოლი იქნება მათი წარმოებულები? აი დავუშვათ, ავიღოთ x0 და გავაწარმოოთ ფუნქცია x0-ში. წარმოვიდგინოთ ეს ყველაფერი ვიზუალურად. მოცემულ წერტილზე ჩვენ რომ გავაწაროთ მხები, დამეთანხმებით იმედია, რომ ეს მხები იქნება აბსოლუტურად ჰორიზონტალური. არა ისეთი როგორიც ჩემი ხაზია, მაგრამ მოდი წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის აბსოლუტურად ჰორიზონტალური ხაზი. ეს არის წარმოებულის ხაზი, რაც იმას ნიშნავს, რომ საუბარი მაქვს f'x0-ზე, რომელიც უდრის 0-ს. რადგან ის არის ჰორიზონტალური, ხომ ისე დახრის კოეფიციენტი არის 0-ის ტოლი, აქედან გამომდინარე ფუნქციის წარმოებული x0-ში გახლავთ 0-ის ტოლი. რა უნდა ხდება x1 წერტილში, ანუ მასზე გავატაროთ მხები. იმედია, აქაც დამეთანხმებით, რომ ესეც
ეს მხებიც იქნება იდეალურად ჰორიზონტალური. გავაგრძელებ მარჯვნივაც. ბუნებრივია, ეს უნდა იყოს იდეალურად ჰორიზონტალური, რაც ასევე იმას ნიშნავს, რომ ფუნქციის წარმოებული x ერთ წერტილში არის 0 ასევე. ხოლო რაც შეეხება ადგილობრივ მაქსიმუმს x ორ წერტილში, ამის გაწარმოება ჩვენ სამწუხაროდ არ შეგვიძლია, იმიტომ რომ მარცხენა მიმართულებიდან ის იზრდება, ხოლო მარჯვენა მიმართულების კენ უკვე ის კლებულობს, მაგრამ ეს კლება არის რადიკალური, არ არის მრუდი. აი ეს მომენტი. ხო შეგვიძლია მივაზუმოთ, მაგრამ ეს ყოველთვის იქნება ესეთი წაწვეტებული და ჩვენ ბუნებრივია მოდულის მაგალითზე განხილული, რომ ვერ გავაწარმოებთ ესეთ კუთხეებს, ეგრეთ წოდებულ კუთხეებს ბრჭყალებში, რომ ვთქვათ, აი სიტყვაზე წარმოიდგინეთ მოდული, აი იყოს რაღაცა ერთი წერტილი და ფუნქციას ვერ გავაწარმოებ ეს წერტილში. იმიტომ რომ უამრავ მხებს გაატარებ და ზუსტად ვერც ერთ მხებზე ვერ იტყვი, რომ ეს არის მხები. არა, ეს არის ნატურალური მხები, ეს არის რამდენი მხები, აქედან გამომდინარე, განუსაზღვრელია ფუნქციის წარმოებული x ორ წერტილში. ანუ, მოდი აქეთ ცალკე დავწერ, მაღლა დავწერ, რომ ფუნქციის წარმოებული x ორ წერტილში არის განუსაზღვრელი. და რატომ ახსენეს ყველაფერი? ბუნებრივია, აქედან გამომდინარე, რომ ჩამოვაყალიბოთ პატარა თეორია, თუმცა ეს თეორია იქნება, როგორც ვახსენე, ძალიან დილეტანტური და ძალიან ბეგინერი დონე, რომელსაც ჩვენ აუცილებლად განვავრცობთ შემდეგ ვიდეოებში. ამიტომ თუ რამე ვერ გაიგეთ და თუ რამე არ მოგეწონათ, ეს იმას არნიშნავს, რომ აი ესეთი დაუმუშავებელი იქნება ეს თეორია. ამიტომ მოდი დავწეროთ, რომ საუბარი გვაქვს კრიტიკულ წერტილებზე. ესე იგი, ბუნებრივია, ჩვენ ექსტრემუმის წერტილები ვახსენეთ, მაგრამ ამ ყველაფრის განშტოებად შეგვიძლია მივიჩნიოთ ეგერეთ წოდებული კრიტიკული წერტილები. და კრიტიკული წერტილების განსაზღვრებას და განმარტებას ახლა ჩამოვწერ, ვესტები რომ თქვენთვის გასაგები ენაზე დავწერო, მითუმეტეს როცა პირველად ისმენ ამ ყველაფერს, უნდა დავწერო აუცილებლად გასაგები ენაზე. დავუშვათ, მოცემული გვაქვს ფუნქციის აბსოლუტურად მაქსიმუმი, აბსოლუტური მაქსიმუმი მოცემული, ან მინიმუმი. ანუ თუ მოცემული გვაქვს ფუნქციის აბსოლუტური მაქსიმუმი ან მინიმუმი, მაგრამ არა კიდურა წერტილები. ეს აუცილებელი პირობა არის. არა კიდურა წერტილები. კიდურა წერტილში გულისხმობა ეს სიტყვაზე, თუ მაგ ესეთი ფუნქცია მოცემული, ხო? ანუ კიდურა წერტილში შეიძლება ფუნქცია იყოს მაქსიმალური, მაგრამ მე ამ წერტილებზე არ მაქვს საუბარი. მე მაქვს საუბარი აი ამ ინტერვალებში, თაი დავუშვათ ფუნქცია მაგ განსაზღვრული ადამ ბემდე ინტერვალში, მაგრამ მე არ განვიხილავ ა წერტილს, არ განვიხილავ ბ წერტილს. ანუ არა კიდურა წერტილებზე მაქვს საუბარი. და თუ აი მარაკიდურ წერტილების გარდა კიდე ვიპოვე ფუნქციაში, აი ინტერვალში აბსოლუტურად მაქსიმალურ ან აბსოლუტურად მინიმალურ მნიშვნელობას, ამ შემთხვევაში მოცემული სიტყვაზე აი აბსოლუტური მაქსიმუმი ან აბსოლუტური მინიმუმი თუ მივიღე რაღაც x უდრის ა წერტილში, ეს იმას ნიშნავს, რომ მოცემული წერტილის წარმოებული, ანუ f'100 იქნება 0, ან f'100 იქნება განუსაზღვრელი. მოდი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, გამომდინარე იქიდან, რომ წერდი თან და მიჭირდა ორიენტირება ამ ყველაფერზე, მაგრამ თუ აი რამე შუალედში, აი აქ მოქვს მოცემული ბუნებრივი რაღაც ინტერვალი, ხო? აქ კიდევ აწერტილებიც არ მაქვს, მაგრამ მაინც უნდა დავწეროთ ეს წინაპირობა, რომ დავუშვათ მოცემული მაქვს რაღაც ფუნქციის აბსოლუტური მაქსიმუმი ან აბსოლუტური მინიმუმი და რაღაც დავუშვათ x უდრის ა წერტილში. ეს იმას ნიშნავს, აქედან გამომდინარეობს, რომ მოცემული წერტილის წარმოებული იქნება ან ნულის ტოლი, ან მოცემული წერტილის წარმოებული იქნება განუსაზღვრელი, როგორც აი ეგრე ვნახეთ, ხო? და ფუნქციაზე ეს ყველაფერი ძალიან კარგად ჩანს. მოცემული გვაქვს აბსოლუტური მაქსიმუმი, მოცემული გვაქვს ადგილობრივი მინიმუმი, ადგილობრივი მაქსიმუმი, აქედან გამომდინარე, გავაწარმოოთ თითოეული მათგანი და ვნახეთ, რომ აბსოლუტური მაქსიმუმის წარმოებული არის ნულის ტოლი, ადგილობრივი მინიმუმის წარმოებული არის ნულის ტოლი და ადგილობრივი მაქსიმუმი არ არსებობს, ანუ განუსაზღვრელია. ეს იმას ნიშნავს, რომ მოცემული თეორემა ემყარება გარკვეულ ლოგიკას და ჩვენ მაგალითში ეს ყველაფერი გამართლდა. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა, რომ ამ ყველაფერს დავარქვა სახელი. ესე იგი, ბუნებრივია, თუ გააჩინა ფუნქციას მაქსიმუმი, მინიმუმი რაღაცა x-ის საწერტილში, მის წარმოებული ნულის ტოლია, ან მის წარმოებული არის განუსაზღვრელი, და სწორედ აი ესეთ წერტილებს, სწორედ ამ წერტილებს ეწოდება კრიტიკული წერტილები, რომელიც ვიდეოს დასაწყისში ვახსენე. ანუ საუბარი მაქვს კრიტიკულ წერტილებზე. ეს არის ახალი ფრაზა, რომელიც ჩვენ უნდა ვისწავლოთ, მაგრამ შეგვიძლია თუ არა შევაქციოთ აი ეს საფეხურები.
ანუ დავუშვათ, თუ მოცემული მაქვს ფუნქციაში კრიტიკული წერტილები, ნიშნავს თუ არა ეს, რომ მისი წარმოებული აუცილებლად ნულის ტოლი იქნება და მისი წარმოებული აუცილებლად განუსაზღვრელი იქნება. აი დავუშვათ, დავიღოთ ესეთი წერტილები. მოდი ჩამოვწეროთ ჯერ კრიტიკული წერტილები, რომელი შეიძლება იყოს მოცემულ ფუნქციაზე. და არ ვიცი, მოკლედ ადგილი აღარ დამრჩა, შემიძლია ზევითავით, ცოტა კი ბატონო. ესე იგი, კრიტიკული წერტილები. დავწეროთ, რომ მინდა კრიტიკული წერტილები. ესე იგი, x0 არის თუ არა კრიტიკული წერტილები? ბუნებრივია. ეს არის აბსოლუტური მაქსიმუმი, რომლის შემთხვევაში, რომლის წარმოებული წერტილი ნულის ტოლი. ბუნებრივია, ეს იქნება კრიტიკული წერტილი. ამიტომ ერთ-ერთი კრიტიკული წერტილი არის x0. და შეხება მეორე კრიტიკულ წერტილს. მოქვს ადგილობრივი მინიმუმი x1 წერტილში და ბუნებრივია მისი წარმოებულიც არის ნულის ტოლი, აქედან გამომდინარე x1-იც არის კრიტიკული წერტილი. x2 წერტილი განვიხილოთ. x2 წერტილის შემთხვევაში მიიღწევა ადგილობრივი მაქსიმუმი ყოველდღე, მაგრამ არა აბსოლუტური, თუმცა მისი წარმოებული არის განუსაზღვრელი, როგორც გვიწერია ეს ყველაფერი თეორემაში და x2 ბუნებრივია ასევე იქნება კრიტიკული წერტილი ფუნქციის. ამიტომ შეგვიძლია რომ ეს თეორემა განვავრცოთ, რომ არ ამხოლოდ აბსოლუტურ მაქსიმუმს და მინიმუმს მაქვს საუბარი, ასევე შემიძლია ახაც ჩავთვალო ადგილობრივი, ესე იგი აბსოლუტური და ადგილობრივი მაქსიმუმი. იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ აბსოლუტური მაქსიმუმი, თუმცა ეს ყველაფერი გამართლდა ადგილობრივ მაქსიმუმსა და მინიმუმებს, მინიმუმების შემთხვევაშიც, ამიტომ უნდა ჩაითვალოს ისევე როგორც აბსოლუტური, ასევე ადგილობრივი მაქსიმუმი ან მინიმუმი, სადაც წარმოებული ან ნულია, ან განუსაზღვრელი. ეს არის კრიტიკული წერტილი, ბუნებრივია, მაგრამ ახლა მოდი დავფიქრდეთ, მოდი სამი წერტილი ვიპოვეთ იდეაში, რომელიც ყოფილა კრიტიკული. მაგრამ ნახოთ სხვა წერტილები, ანუ მე მაინტერესებს ფუნქციის შექცევა რამდენად გამოგვივა და აი მარჯვნიდან მარცხნ წამოსვლა. ესე იგი ფუნქციის, ანუ წერტილი არის კრიტიკული, მაგრამ მისი წარმოებული აუცილებლად ნულის ტოლი უნდა იყოს, ანუ მისი წარმოებული აუცილებლად განუსაზღვრელი უნდა იყოს თუ არა, ეს მაინტერესებს. და აქედან გამომდინარე, იქნება თუ არა ის მაქსიმუმი ან მინიმუმი. ანუ რო შევაბრუნოთ, ტოლფასი არის თუ არა ეს თეორემა. ესე იგი გავიაროთ პირველი საფეხური. გვაქვს კრიტიკული წერტილები, რომლის წარმოებულიც არის ნულის ტოლი, რომლის წარმოებულიც არის განუსაზღვრელი. თუ დააკვირდებით აი ამ წერტილს, მოცემულ წერტილის მხებიც, როგორც ხედავთ, გავლებული მოქვს და ძალიან კარგად ჩანს. აი სიტყვაზე x3. x3-ის შემთხვევაში ბუნებრივია f'x3-ისაც არის ნულის ტოლი, იმიტომ რომ ანუ ამ ყველაფერს გააჩნია საერთო მხებები, როგორც ხედავთ, x1-ს და x3-ს. შესაბამისად, x3 წერტილიც არის კრიტიკული წერტილი. განმარტებიდან გამომდინარე, ბუნებრივია, ეგრეთ დავასრულებ, დავხურავ ჩემ ფიგურულ ფრჩხილს. თურმე გაგვაჩნია 4 კრიტიკული წერტილი. მაგრამ მისი წარმოებული ნულის ტოლია, თუმცა ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ეს არის აბსოლუტური მაქსიმუმი, აბსოლუტური მინიმუმი ან ადგილობრივი მაქსიმუმი, ადგილობრივი მინიმუმი. არა, სამწუხაროდ, ეს არც თავის ცირედ ინტერვალში, თავის შემოგარენ ინტერვალში არის ყველაზე მაქსიმალური, ანუ ყველაზე მინიმალური მნიშვნელობა, მაგრამ ბუნებრივია ეს არც აბსოლუტურად მაქსიმალური მნიშვნელობის მომცემია, ან აბსოლუტურად მინიმალური მნიშვნელობის მომცემი. ამიტომ ეს თეორემა 100%-ით შებრუნებადი არ არის, ერთადერთი შემიძლია მოვიდე აქამდე, ანუ ამ ყველაფერს მოვშლი. ესე იგი, ეს თეორემა არ არის ტოლფასი. როდესაც მოდივართ აი ამ დასკვნებით, ბუნებრივია ვერ დავბრუნდებით იმავე დასკვნებით უკან. რა თქმა უნდა, აბსოლუტურ და ადგილობრივ მაქსიმუმსა და მინიმუმს შორის და მინიმუმის დროს, ესე იგი, მისი წარმოებული იქნება ან ნული, ან განუსაზღვრელი და ის აუცილებლად იქნება კრიტიკული წერტილი და ჩვენ ვიცით, რომ ეს წერტილები არიან მაქსიმუმები და მინიმუმები, თუმცა x3 არის, კი ბატონო, კრიტიკული წერტილი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის არის ან მაქსიმალური მნიშვნელობის მომტანი, ან მინიმალური მნიშვნელობის მომტანი. და შემდგომში ჩვენ მისწავლეთ გარჩევას. ანუ ბუნებრივია ეს 4-ვე წერტილი მოექცა ერთ ოჯახში, 4-ვე არის კრიტიკული წერტილი, მაგრამ ჩვენ შევძლებთ მომავალ ვიდეოებში გავარჩიოთ, რომ რომელია მაქსიმალური და მინიმალური მნიშვნელობის მომცემი და რომელი არ არის ამ ყველაფრის მომცემი. აქედან გამომდინარე, ეს ვიდეო, მე მგონი, ახალი ინფორმაციებით იყო დატვირთული და ამ ყველაფერს ცალ-ცალკე დავალაგებთ და ცალ-ცალკე დაუბრუნდებით ფონებრივია შემდეგ ვიდეოებში. შეიძლება თხრობისას რაიმე გამურჩეს, ვაღიარებ, იმიტომ რომ იმდენად ზღვა ინფორმაცია იყო აქ ადგილობრივ მაქსიმუმსა და მინიმუმებს შორის და კრიტიკულ წერტილებში და მის შებრუნებაში.
რომ შეიძლება ცოტა დამობნეული აღმოჩნდეს, მაგრამ ყველაფერი წინ არის, ყველაფერი რიგზე არის, ამიტომ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.